გამარჯობა ჩემო მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Roblox, რა თქმა უნდა, Troll Powers და რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან ცუდი და ნერვებ მომშლელი. და ასევე Roblox-ი ეს ხო იცით რა თამაშია. და ჩემ სახეს გამოვაჩენ იმ დროს, როდესაც გავალთ ბევრ გამომწერზე. არ ბევრს კი არა 1000-ზე. აბა რა გეგონა ძმა? თქვენ როგორც მოშალეთ ნერვები ისე მოგიშლით მე. What? Okay. კაი მეგობრებო, ცოტა ცუდი ხმა. კარგი, ხო დაკտրალე და მაგეცანა. რუმა რუმაი, ვეიშ ფენ რუმა რუმაი, რუმა რუმაი, რუმა რუმაი, ვეიშ ფენ რუმა რუმაი, რუმა რუმაი, რუმა რუმაი, ვეიშ რუმა რუმაი, რუმა რუმაი, ერთ მეგობრებო, დაგვირდებით ჩემი სიმღერი, ხო შეგიწუხეთ თავი. კაი. მეგობრებო, დაგიბრუნდით დიდხნიანი პაუზის შემდეგ. ჩემთვის მეგობრებო დიდხნიანი იყო. თქვენთვის არ ვიცი პატარა იყო, მაგრამ დიდხნიანი პაუზა იყო და მოდი გავაგრძელოთ მეგობრებო, იქინაც კი არა, იქ ძლივს ავედი მეგობრებო, ანუ ზევით ხო, აი იქ და ის მეგობრებო ცოტა ესეთ გავიარე. მეგობრებო, ჩემთვის რთულია მაგალითად აი ამნაირი თამაში, შების თამაში, მაგრამ აი რა ვქნა, მიწევს. აი მოდი აქეთ გადავალ და აი აქეთ. აი აქეთ რაღა უნდა გავაკეთო. აი გეუბნები, აი ის კარგი, მაგრამ აი რაღა უნდა გააკეთო, აი იმის მეტი რომ ანუ ხო იცით, ისეთი რთული თამაშია ეს. და მოდი გავტესტოთ ეს ერთი TikTok live, ოკეი. როგორ გამომივიდა და ესე გამომივიდა. ეს ვიღაცა გადავიდა. მე რა მაინდა-მაინც რატო ვერ გადავდივარ. აი აჰა, ვაგრძელებთ. და ვოხ, რატო ვარდები? რატო? აი იმაზე რთული რამე თმი თამაშია ცხოვრებაში, აი არ ვიცი, მაგრამ კარგი, ძალიან გთხოვ, გამიშვი რა. გამიშვი. აჰა, გავედით. მაინდა-მაინც მე ვერ გავდივარ. აჰა, გადავედი ძლივს წევსია. აი როგორ უნდა გააკეთოს კაცმა ესეთი რომ ნორმალური თამაში. ერთად როგორ სხვა თამაში თამაშობ. ერთად მეგობრებო, ვაგრძელებთ და ესა ჩვენ თამაში და იქ ვიყავი ძალიან ადვილად გავიარე. გეუბნებით ხო და მოდი გავაგრძელოთ. აი ესეთი ცოტა არ იყოს მერთულებაც აქ და მოდი განვაგრძოთ ესეთი რთული თამაში. აი აქამდე მე არ მიდამაჟია. იქ რატო არ მიდის ეს პერსონაჟი? აი ვახ, გადავედი? კარგი, ერთს გაჩუნდი. და რატო ახველებ ვიდეოში? ნუ მითხრა. კარგი, მაგ პულტი გავაჩუქეთ. ვიდეოში ისმის და ხალხს არა შემონე. ხო. ვახ. რა ქვია ამას, ბიჭო? როგორ გავაკეთოთ? What? არა, არა, ხა ეს. ვახ, ბიჭო, რა ცოტა მაკლდა. ჩემი აი ესე გადავიდე და ვიყო ნამდვილი რეალ ბექონი, ახლა ნამდვილად ვერ ვიქნები. ნამდვილი ბექონს და დიდი ხანი რო გახდე და ახლა მაგდენი ვერ ვიქნები, მაგრამ რამდენი წუთია რაც ვიღებ ვიდეოს? 6 წუთი. 4 წუთში ვიდეო სამწუხაროდ უნდა გავთიშო, რადგან 10 წუთიანი ვიდეო მექნება მე სამწუხაროდ დღეს. ვახ, ეს ბიჭის რო ვერ ავიდა. აი ესე ავიდე, ეგება. მოდი იყოს და ავიდეთ ესე. ვახ. ვახ, ბიჭო. ნუ ტუტორიალი ხო მაგნასწავლე. გიორგი, რატო ახველე მილიონჯერ მაინც? გიორგი, რა გაცა? გიორგი, ჩავწიე პულტის ხმას. ვიდეოს ვიღებ. ერთს მეორე დაგიბრუნდებით. გამარჯობათ მეგობრებო, გამარჯობათ კი არა, ერთ წუთს დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვაგრძელებთ და 3 წუთში ოფიციალურად უნდა გაგვეთიშოს ვიდეო და იქ მეგობრებო ჩავარდი, ისეთი ძნელი იყო და გიორგი გთხოვ გაჩუნდი ცოტა ხანი და მერე თუ გინდა ვიდეოს რო გავაკეთებ, რო გადავიღებ 3 წუთში რო დავამთავრებ, მე რაც გინდა ეს გიქნია. მოდი ასე გავაგრძელოთ თამაში და ოპა. თითქმის და ავდივართ და ვუბრუნდებით პოზიციას. ვახ, კინაღამ ჩავარდი და ხო დავერხეო და აი ავედით. ესე გადავედით, ესე ავიდეთ, ესე გადავიდეთ და ვჩქარობ, იმიტომ რომ ვიდეო უნდა გადავიღო რაც შეიძლება მალე. და მოვიგოთ აი ეს ავიდეთ. მოკლედ დამონტაჟებას თქვენ არ იცით რამდენი დრო ხანდახანი შემიაქვს. ჩემი ძმაც ამონტაჟებს რაღაც ოფიციალური საიტიდან ამონტაჟებს, რომლის სახელსაც არ გეტყვით, ანუ მერე არ მინდა რომ Google-დან სურათებს. ხო, რა თქმა უნდა, Google-დან ავიღოთ სურათები, რადგან არ გვაქვს მეგობრებო მეტი გზა. საშუალებაც არ არის. ერთ მეორე დაგვიბრუნდებით. მეგობრებო, ვაგრძელებთ, პაუზა იყო. რატო არ ვიცი, მაგრამ პაუზა იყო რა. ვახ, ნახა მოკვდი. დავიხილეთ როგორც ხედავთ. და ძალიან გთხოვთ მალე ამიყვანეთ 50 გამომწერზე. ვახ, დიდი ჯამპი და შემდეგ ვახ, რატო ჩაბარდი? აა, დროზე უნდა გადავსულიყავი. ვახ. არც დავდგარ ვარ იქ, ისე გადავედი. ერთი რამდენ ხანში უნდა გავთიშოთ ვიდეო? ერთ წუთში მეგობრებო. უნდა გავთიშოთ ვიდეო და ცოტა ხანი დარჩა და რამდენსაც გავძლებთ, იმდენის გადავიღებთ რა. ახტი, ახტი და ახტი. ახ. აქეც ერთ წუთს. ვახ, 20 წამი დარჩა. 20 წამში უნდა გავთიშოთ მეგობრებო ვიდეო. სამწუხაროდ, მაგრამ რა ვქნა. და 10 წამი დარჩა და всё, ითიშება ვიდეო მეგობრებო და მოდი ბარემას ჩავხდეთ აქედან. და კარგად.